დავაყურებთ მე-9:09 საათზე ნათიალაზაშვილთან ერთად რამდენიმე წუთში თქვენ ნახავთ. ცენტრის თანამშრომლებმა პროტესტის ნიშნად უკვე დაწერეს განცხადებები ცენტრის დატოების თაობაზე. ეროვნული საგამოცდო ცენტრის თანამშრომლები სამსახურს ტოვებენ, ვინ შეცვლის მაია მიმინოშვილის გუნდს. გითხარ ამას ეჩქარება, ახალი კადრების მოყვანა თუ მივდივართ, უნდა იცოდეს რომ მივდივართ თუ არა, რომ ჩაგვანაცვლეს პოლიციის აკადემიის თანამშრომლებიც როგორც ჩანს. ტრაგედია ჭუბერში, ავტოავარიის შედეგად დაღუპულებს ამ დრომდე ეძებენ. მიმდინარეობს სამძებრო სამაშველო ღონისძიება, როგორც გითხარით, ესე ადგილობრივ მოსახლეობასთან ერთად. 70 ლარის იმედა დარჩენილი ბავშვები, სახელმწიფომ შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პატარებს დახმარება მოუხსნა. ჩვენ გამოვიარეთ ჯოჯოხეთური ყოფა და არსებობა. თითქმის გავყიდე ყველაფერი თუ რამე მქონდა. და ეს გრძელდება კიდევ და როდემდე გაგრძელდება არ ვიცი. ყოველ კაპიკს აქვს მერწმუნეთ ასეთი ბავშვებისათვის და ასეთი მშობლებისათვის მნიშვნელობა. საღამომშვიდობის გამოცდების ეროვნული ცენტრის თანამშრომელთა უმეტესობა სამსახურს ტოვებს. განცხადება უკვე დაწერა 60-ზე მეტმა ადამიანმა. განათლების მინისტრი, რომელიც დღეს მათ სამსახურში დარჩენას თხოვდა, ცენტრის თანამშრომლებმა უარით გაისტუმრეს. გამოცდების ეროვნულ ცენტრში ვრცელდება ვერსია, რომ დიმიტრი შაშკინი მათ ნაცვლად პოლიციის აკადემიის თანამშრომელთა დანიშვნას აპირებს. ცენტრის ყოფილი თანამშრომლები მოახლოებული გამოცდების სრულყოფილად ჩატარებაზე პასუხისმგებლობას განათლების მინისტრს აკისრებენ. დიალოგი დასრულდა. განათლებისა და მეცნიერების მინისტრი ხვალ გამოცდების ეროვნული ცენტრის ახალ დირექტორს წარადგენს. შაშკინის 2-საათიანი მცდელობის მიუხედავად მაია მიმინოშვილს თანამშრომელთა უმეტესობა მიჰყვება. ცენტრის 60-ზე მეტი სპეციალისტი თანამდებობას ტოვებს. ჩვენი მხრივ ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ გამოსაშვები გამოცდების პროცესი არ შეფერხდეს. თუმცა აქვე უნდა გავიმეოროთ, რომ ცენტრის თანამშრომლებმა პროტესტის ნიშნად უკვე დაწერეს განცხადებები ცენტრის დატოების თაობაზე. ჩაგვანაცვლეს პოლიციის აკადემიის თანამშრომლებიც როგორც ჩანს. და ნუ ჩემთხოვთ რომ მივდივარ და ასე. პოლიციის აკადემიის თანამშრომლებით რატომ თავად? ნაწილი ვინც გონიათ რომ გამოცდილები არიან ტესტირების პროცესებში. ცენტრის ყოფილი სპეციალისტისგან განსხვავებით სამინისტროში ჯერ არც ახალი ხელმძღვანელის ვინაობას ამხელენ და არც იმ ფაქტს ადასტურებენ, რომ საგამოცდო ცენტრში პოლიციის აკადემიის თანამშრომლები დასაქმდებიან. იქ ჯერ კიდევ მიმინოშვილის გათავისუფლების მოტივაციას ხსნიან. შესაძლოა ჩვენ გადავიდეთ 8 პლუს 1 მოდელზე, ანუ საატესტატო გამოცდები და 1 უნარჩვევი. რასაც ასევე მისი მხრიდან მოყვა წინააღმდეგობა. და ბოლოს ასევე პრინციპული წინააღმდეგობა იყო და ასთა სხვადასხვაობა საქართველოში ეთნიკური უმცირესობებისთვის ატესტატების გაცემას, რომელიც მათ საშუალებას აძლევს, რომ გააგრძელონ სწავლა. დაემუქრება თუ არა საფრთხე როგორც ერთიანი ეროვნული, ასევე სამაგისტრო და მასწავლებელთა გამოცდების ჩატარებას. ცენტრის ყოფილ თანამშრომლებს ამაზე ერთმნიშვნელოვანი პასუხი არ აქვთ. მე პირადად ამ საფრთხეს ვგრძნობდი და გუშინ ამიტომაც ვთხოვე ბატონ მინისტრს განემართა ჩემთვის, ვინ იღებს პასუხისმგებლობას. რა მოხდება თუ ჩავარდა ან ცუდად ჩატარდა? მე გადავდგებიო. დიმიტრი შაშკინის პასუხისმგებლობის საკითხი ცენტრის სპეციალისტთა მიერ გავრცელებულ ორივე განცხადებაში დაისვა. ისინი მინისტრისგან გადაწყვეტილების საჯარო დასაბუთებას ელიან. უწყების პირველყოფითა განმარტებები მათთვის არასაკმარისი და მიუღებელი აღმოჩნდა. გამოცდების ეროვნული ცენტრის ყოფილი დირექტორი დღეს ქართული ოცნების ლიდერს შეხვდა, როგორც მაია მიმინოშვილმა განაცხადა. შეხვედრა თავად ბიძინა ივანიშვილის ინიციატივით გაიმართა. როგორც აღმოჩნდა, ივანიშვილი მიმინოშვილის გათავისუფლების მიზეზები დაინტერესდა. უცბად მიიღეს ესეთი გადაწყვეტილება აი ამ ცხელ პერიოდში და რა თქმა უნდა ეს ნამდვილად გავს უკვე და ეს არის სრულიად აღმაშფოთებელი, იმიტომ რომ მე ყოველას უხსნიდი და ვცდილობ ეს ცდელობა არც არის საჭირო სასაცილო, როცა ადამიანები ამაზე ვლაპარაკობთ და გონია რომ ნორმალურ ქვეყანაში ვცხოვრობთ. ეს რას ნიშნავს? დასრულ ადამიანს როგორ შეიძლება ვასწავლო რა უნდა მოწონდეს, რა არ უნდა მოწონდეს, რა სიმპათიები უნდა ქონდეს და რა ანტიპათიები. ეხლა ვინ დამაჯერებს მე რომ 200,000 კაცი ეხლა უცბად ამოიცნეს ლაშა? ამ მაშინ ერთადერთი წყარო რჩება სატელეფონო საუბარი და სატელეფონო საუბარი ვინ შეიძლება გავრცელოს? ეხლა მოდით ამაზე კომენტარს ნუ არ გავაკეთებთ. მე მუდამ როდესაც პოლიტიკურ განცხადებებს ვაკეთებდი და მეკითხებოდნენ რომ როდესაც ვაკრიტიკებდი ჩვენს ხელისუფლებას, ნუ თუ არაფერი არ გაკეთებულა კარგი და მუდამ ვასახელებდი ორ პროექტს. ეს იყო პატრული პოლიციის პროექტი და ერთიანი ეროვნული გამოცდების შესახებ მუდამ ამბობდი. პატრული და პოლიცია მთლიანად დაამახინჯეს და პოლიტიზირებული გახადეს.
ერთიანი ეროვნული გამოცდები, რომელიც რჩება დღეს ერთადერთ პროექტად, რომელიც შეიძლება წარმატებად მიიჩნიოთ ჩვენი ხელისუფლების, აი აქაც კარგად გამომჟღავნდა ხელისუფლების დამოკიდებულება, როგორ უყურებენ და როგორ შემთხვევით და ვისი გაკეთებული ეს რეფორმა აქაც კარგად ჩანს. მე მაყურებელს კიდევ ერთხელ შევახსენებ, რომ აი ამ მიმინოსულის გათავისუფლების ერთ-ერთი ვერსია დასახელდა ის, რომ 27 მაის ქართული ოცნების ხარდამჭერ აქციაზე მისი შვილი მონაწილეობდა, თუმცა გადაწყვეტილების პოლიტიკურ სარჩულზე კომენტარი არ გააკეთა დიმიტრი შაშკინმა და მან გამორიცხა, რომ განათლების სამინისტრომ ეს გადაწყვეტილება სწორედ პოლიტიკური მოსაზრებებით გააკეთა. მადლობა, მალხაშკადუა საუბრობდა პირდაპირ ეთერში. პარლამენტის ვიცე-სპიკერმა გიგი წერეთელმა გუშინ მედიასთან განაცხადა, რომ საჯარო მოხელეების ოპოზიციის მიტინგებზე სიარული არაეთიკურია და მორალს ცდება, თუმცა კონსტიტუცია სამხედრო პირებისა და პოლიციელების გარდა საქართველოს ყველა მოქალაქეს საკუთარი პოლიტიკური შეხედულებების თავისუფლად გამოხატვის და დემონსტრაციებში მონაწილეობის უფლებას აძლევს. ვის გულისხმობდა ვიცე-სპიკერი და რა არის სიტყვა საჯარო მოხელის ზუსტი განმარტება, ამის გარკვევას დღეს სანდრო კაკაბაძე ცდილობდა. როგორც წესი, საჯარო მოხელეები ხო ოპოზიციურ მიტინგებზე არ დადიან ხოლმე. ვიცე-სპიკერის ამ განცხადებამ მეც საფიქროს ჩამოგდო. ვინ არიან ის საჯარო მოხელეები? პოლიციელები, მეცნიერები თუ ექიმები? ვინ არის საჯარო მოხელე თქვენ ისე? ალბათ ის, ვინც ხალხს ამსახურებს. სახელმწიფოში მომსახურე თანამდებობის პირი რა. არ ვიცი, ვინ არის, ვინ საჯარო საქმეს აკეთებს. როგორც საჯარო მოხელის მნიშვნელობა არ ამხოლოდ ჩემში, თბილისის ქუჩებშიც დაბნეულობას იწვევს. ამ სიტყვის ზუსტი მნიშვნელობის გასარკვევად ჩვენ ენათმეცნიერების ინსტიტუტში მოვედით. ეს არის მეექვსე ტომი. თანამედროვე ქართულში საჯარო ტერმინი არის სახელმწიფო. საჯარო სამსახური არის სახელმწიფო სამსახურში მდგომი. ვინც კერძო სექტორში არ არის ყველა საჯარო მოხელე? კი, ყველა საჯარო მოხელე. აქ მიღებული განმარტებებიდან გამომდინარე, ამ ინსტიტუტის ნებისმიერი თანამშრომელი, მეხანძრე თუ პედაგოგი საჯარო მოხელეა. საჯარო სამსახური ამ სიტყვის სამართლებრივი განმარტება შესაძლებელია განსხვავდებოდეს. ამის გასარკვევად ილიას უნივერსიტეტის სამართლის ლექტორთან, ვახუშტი მენაბდესთან მივდივართ. საქართველოს კონსტიტუციის 25-ე მუხლი აწესრიგებს შეკრებისა და მანიფესტაციის თავისუფლებას. როგორც საჯარო მოსამსახურეებს ზოგადი აზრით, ისევე საჯარო მოხელეებს აქვთ უფლება გამოხატონ საკუთარი აზრი, მათ შორის მივიდნენ მიტინგზე, იქნება ეს ოპოზიციური თუ სახელმწიფო, ეს მისი არჩევანია. არ ამგონია პარლამენტის ვიცე-სპიკერმა კონსტიტუცია არ იცოდეს, თუმცა ჯობია პირადად გადავამოწმოთ. აქ არის გარკვეული კონფრონტაცია და ალბათ ინტერესთა შეუთავსებლობა, როცა მაღალი დონის საჯარო მოსამსახურე მიდის, თქვათ, ანტისახელმწიფო მიტინგებზე. მე ვერავის ვერ მოუწოდებ იარონ ოპოზიციის მიტინგებზე. კანონით, კონსტიტუციით ადამიანებს საქართველოში გარანტირებული აქვს შეკრების თავისუფლება. ვიცე-სპიკერმა კონსტიტუცია კარგად იცის, თუმცა კომენტარების კეთებისას არც პარტიული ინტერესები ავიწყდება. მეცხრე არხის ექსკლუზიური ფარული ჩანაწერი საყოველთაო განხილვის თემა ხდება. ოზურგეთის გამგეობაში ჩატარებული გასაიდუმლოებული შეხვედრის შემდეგ საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს პროკურატურისაგან გამოძიების დაწყებას ითხოვს. საერთაშორისო ორგანიზაცია თვლის, რომ იკვეთება სისხლის სამართლის დანაშაულის ნიშნები, რომელიც სამსახურეობრივი უფლება მოსილების ბოროტად გამოყენებას გულისხმობს. ფარულ ჩანაწერში კარგად ისმის, რომ გამგებელი საჯარო მოხელეებს მკაცრად აფრთხილებს შეხვედრის რეალური მიზანი არ გაახმაურო. ოზურგეთის რაიონის გამგებლის მოვალეობის შემსრულებელი ილია ვაშაღმაძე ამ განცხადებით მეცხრე არხის ეთერში გასულ იმ ფარულ აუდიო ჩანაწერს ეხმაურება, რომელშიც ისმის, როგორ აძლევს ვაშაღმაძე თანამშრომლებს პარტიულ დავალებებს. გამგებლის მოვალეობის შემსრულებელი აცხადებს, რომ ის მხოლოდ პარტიულ აქტივს ხდებოდა, თუმცა ჩვენ ხელთ არსებული მასალა ადასტურებს, რომ საიდუმლო შეხვედრას მინიმუმ ერთი საჯარო მოხელე მაინც ესწრებოდა. ჩვენ არ ჩამოგვეთ ადამიანების სიას. აი, ეხლა ვეგეთ. აქ მერია თავში. ეს არის მიმინოლობა. აქ არის პობილი. ალბათურ, ეგ ფურცების თქვენი მასუთი ძლობობის იქნა. ქვეში მიეწერება თქვენი საკონტაქტო ტელეფონი. თქვენი ცენტრის? ხო, თქვენ მიადგეთ, თქვენ საკონტაქტო ტელეფონი. ნომერაცია არის, ამოჩევის სახელი და გვარი. აუდიო ჩანაწერში ნახსენები ლილი როყვა ოზურგეთის გამგეობის ოფიციალურ ვებგვერდზე განთავსებული ინფორმაციის თანახმად გამგეობის ბუღალტრული აღრიცხვა ანგარიშგების განყოფილების მთავარი სპეციალისტია. ეს არის ადმინისტრაციული რესურსის არამიზნობრივად გამოყენების ერთ-ერთი ყველაზე გამოხატული მაგალითი და აქ თქვათ მარტო
ქვეყანა, რომელსაც 4 წლის წინ ფაქტობრივად ემბარგო დაუწესეს გამოსავლის ძიებაშია. შეერთებული შტატები მზად არის საქართველოს M4 ტიპის კარაბინები მიჰყიდოს. თბილისში არ გამორიცხავენ, რომ ჰილარი კლინტონის ვიზიტისას სტრატეგიული ქარტის ფარგლებში საქართველოსთვის თავდაცვის შეერაღების მოწოდებაც განიხილონ. საქართველოს უმაღლესი მთავარსარდალი კი საკუთარი წარმოების იარაღისა და აღჭურვილობის სხვა ქვეყნებში გატანას გეგმავს. ქართული შეერაღება ექსპორტზე მითითი რეალობა. ქართული წარმოების იარაღი შესაძლოა ექსპორტზე მესამე ქვეყნებში გავიდეს, ასეთ განცხადებას სამხედრო ანალიტიკური ცენტრი ჰერის ხელმძღვანელი გიორგი თავდგირიძე აკეთებს. საუბარია საქართველოში აწყობილ ავტომატურ ცეცხლსასროლ იარაღზე. თავდგირიძე არ გამორიცხავს, რომ ქართული ავტომატი ირანში ან ჩრდილო კავკასიაშიც აღმოჩნდეს. ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილი თავისთავად იქნება ჩრდილოეთ კავკასია. ეხლა არ მკითხოთ, როგორ მოხდება ეს მექანიზმები, თუმცა როცა არსებობს ცეცხლსასროლი იარაღი და როცა არის მოთხოვნა ცეცხლსასროლი იარაღზე, აუცილებლად გაჩნდება რაღაც ხაზები, რომელიც გამოიწვევს ამ იარაღის შესყიდვას. სამხედრო ანალიტიკურ ჟურნალ არსენალის რედაქტორი ირაკლი ალადაშვილი მიიჩნევს, რომ საქართველოს იარაღის ექსპორტის მხრივ შანსი ნაკლები აქვს. ამასთან ქართული შეიარაღების მეზობელ ქვეყანაში გამოჩენა საქართველოს საფრთხეს შეუქმნის. ძალიან რთულია იმის თქმა, რომ ჩვენ შევძლებთ ახლა დღეს ავტომატის გაკეთებას და მის ექსპორტზე გატანას. ეს ძალიან რთულია, ვინც ერკვევა იარაღის სოფლიო ბაზარზე, ამ სოფლიო იარაღებთან როგორც იყვიან, რთულია. იქ ყველაფერი დაკავებულია თითქმის. დღეს იქ შეიარაღის შესვლა იქნება ურთულესი ამოცანა. საქართველო 2008 წლის შემდეგ ერთგვარ იზოლაციაში აღმოჩნდა და იარაღის ძირითადმა მომწოდებელმა ისრაელმა და უკრაინამ თავი შეიკავეს შემდგომი თანამშრომლობისგან. უმაღლესმა მთავარსარდალმა ემბარგოსთან დაკავშირებით მინიშნება სამხედრო ტექნიკურ ცენტრ დელტაში სტუმრობის ესაც გააკეთა. ესეთ ქართული და არავისაბრუნებ ეგრიტირო და ეხვეწო და შეინჭირმე და არ გამიჩერო და არ იქ მთავრობამ დაარეკვირო ისა და მე რეგი ჩავლენ ვიღაცები და მოისყიდიან და მე გემს გაგიჩერებენ ან რაღაცას იზამენ არა გავიარეთ ბევრი მორჩა რა აწი თუ უნდა ჩვენ განიყიდონ იმათ თვითონ იმიტომ რომ მაგაზე უკეთეს შევაწარმოოთ რაღაცებს. მიუხედავად ამისა, საქართველოსთვის იარაღის მიყიდვის შესახებ განცხადება შეერთებული შტატების სენატშიც გაკეთდა. ამერიკის ელჩობის კანდიდატმა საქართველოში რიჩარდ ნორლანდმა 21-მა სენატის საგარეო ურთიერთობათა კომიტეტში განაცხადა, რომ ვაშინგტონმა M4 კარაბინის ტიპის ავტომატური შაშხანების საქართველოსთვის მიყიდვის თაობაზე თანხმობა გასცა. სამი ადამიანი დაიღუპა ჭუბერი მესტის გზაზე მომხდარი ავტოსაგზაო შემთხვევის დროს, მათგან ერთი 13 წლის ბიჭია, რომელიც სამაშველო ოპერაციის დროს წყალმა გაიტაცა. ავტომანქანა ნივა გზიდან მდინარე ნესკრაში გადავარდა, ორი მგზავრი გადარჩა, სამის ცხედარს კი მაშველები ამ დრომდე ეძებენ. 13 წლის ბაჩო ჩხვიმიანი მამასთან და სამ ახლობელთან ერთად მთავარანგელოზობის დღეს ფარის ტაძარში იყო ასული და გვიან ღამით საკუთარ სოფელში სგურიშიში ბრუნდებოდა. უბედური შემთხვევა სოფელ ლახამთან ღამით მოხდა, როცა 5 თანასოფლელი სახლში ნივით ბრუნდებოდა. მანქანა სავალ გზასაც და მდინარე ნესკრაში გადავარდა. შემთხვევას გადარჩენილმა ხვიჩა და დავით ჩხუმიანებმა ავტომობილიდან ამოსვლა და სოფლიდან მეზობლების საშველად მიყვანა მოახერხეს. თუმცა დახმარების მცდელობა დაგვიანებული აღმოჩნდა. აუბრობდით მე რომ გავონიყავ მაშინას გონებაზე იყო. სიდენია რომ მოაძვრეს. კაიტაცა წყალმა. ვერ დააკავეს. ჩემო ახლობელმა ტაცა ახიანი, მაგრამ ისიც წაიღო, ის გამოვიდა. მოართო ბავში ხედა. 13 წლის ბაჩო ჩხვიმიანთან ერთად მაშველები ვარდი ჩხვიმიანსა და დათო ცინდელიანს ეძებენ. მათთან ერთად დაკარგულების პოვნას სოფლის მოსახლეობა ცდილობს. სანამ არ ვიპოვით სამძებრო სამუშაოები გაგრძელდება, სოფელის დარაზმულია. მუნიციპალიტეტის ხელმძღვანელობიდანაც მითითებები მიღებული გვაქვს, დახმარება საწვავით გვინდა სხვა ტექნიკით. ყველაფერი წინასწარი ვერსიით მძღოლ დათო ცინდელიანს მანქანის გაუმართლობის გამო საჭირო დაემორჩილა. დინარიდან ამოღებულ მივას ექსპერტიზა უკვე უტარდება. საერთოდ არ ასვამდა რა. არა, ასვამდა მითონე. კაცეშოს მასვამი არ უნახიან. საჭესთან არ სვამდა. დაჟელუცას არ სვამდა. ლუდი რარ ლუდი ერთი ჭიქა იმას არ სვამდა. მაშოლთა ორი ჯგუფი სამძებრო სამუშაოებს მდინარე ნენსკრასა და ენგურის გასწვრივ ამ დრომდე განაგრძობს. ძებნას ძლიერი დინება ართულებს. ამ დროისთვის მიმდინარეობს სამძებრო სამაშველო ღონისძიება, როგორც გიცხარით, ისე ადგილობრივ მოსახლეობასთან ერთად. როგორ საათამდე გაგრძელდება? ეს გაგრძელდება დღეს მეორე ნახევარამდე. მდინარე ნესკრას ძლიერი დინება მაშველებისთვის მთავარი დაბრკოლებაა. ისინი შებინდებამდე იმუშავებენ. სამუშაოების უშედეგო დასრულების შემთხვევაში ცხედრების ძიების პროცესი ხვალდილიდან განახლდება.
სახელმწიფო ფულს უნარ შეზღუდულ ბავშვებზე ზოგავს. თანაც საუბარია 30 ლარზე, ისედაც მცირე დახმარება, რომელიც 100 ლარით იყო განსაზღვრული, ბავშვებს, რომელიც მუდმივად საჭიროებენ სხვის დახმარება, 70 ლარამდე შეუმცირეს. ცერებრალური დამბლა, ზურგის ტვინის და მეტყველების პრობლემები ეს იმ დაავადებათა მცირე ჩამონათვალია, რომელთაც ბავშვები შეზღუდულ შესაძლებლობათა კატეგორიას მიაკუთვნეს. ყველა მათგანს მესამე პირის დახმარებასთან ერთად მზრუნველობა სახელმწიფოსგანაც სჭირდება. Tekla Ortoidze Zedakiduris Damblaks, Tekla Bichashvili Zurgistvinis Ghiati Akari, Nino Mikheladzes Cerebraluri Dambla. Mozardebis avadmqopobis istoriebshi tseria, rom saqiroeben mesame piris dakhmarebas. Chemi shvili gakhlavt shezghuduli shesadzleblobis statusis mkone bavshe, romelsats dabadebidan aqs kiduris totaluri samiano dambla. Pensiis shesakheb kanonis mikhadit bavshobs romlebits mesame piris dakhmarebas saqiroeben იმდენივე პენსია უნდა მიეღოთ, რამდენიც მკვეთრად გამოხატულ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ზრდასრულ ადამიანებს. ანუ ყოველთვიურად 100 ლარი. რამდენიმე თვის წინ ეს მუხლი კანონიდან ამოიღეს და ასეთი ბავშვების პენსია 2012 წლის ბიუჯეტის შესახებ კანონის ფარგლებში მოაქციეს, რაც იმას ნიშნავს, რომ მათი დახმარება ყოველთვიურად 100-ის ნაცვლად 70 ლარით განისაზღვრა. 24 საათი ჟურნალისტი სოფოთოდუა ბოლო ერთი თვის განმავლობაში სწორედ იმის გარკვევას ცდილობს, რატომ დაენანა სახელმწიფოს 30 ლარი უნარ შეზღუდული ბავშვებისთვის. ერთი კანონი, ანუ კანონი სახელმწიფო პენსიების შესახებ ეუბნებოდა ამ ბავშვებს, რომ გეკუთვნით, ხოლო ბიუჯეტის კანონი ბიუჯეტის ამას არ ითვალისწინებდა. Ну, როგორც ჩანს, ეს შეუსაბამობა, თქვათ, იმდენად თვალში საცემი გახდა, რომ იმის მაგალითად, თქვათ, დაეხვეცათ და პირიქით ბიუჯეტში ჩაედოთ ამ ბავშვებისთვის რაღაცა ზედმეტი, საერთოდ დამოიღეს ეს მუხლი. შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ბავშვების მშობლები ითხოვენ კანონს ის მუხლი დაუბრუნდეს, რომლის მიხედვითაც მათი პენსია 30 ლარით მეტი იქნება. ჩვენ წარმოგვიდგინეთ დაბადების დღიდან დღემდე ჩვენ გამოვიარეთ ჯოჯოხეთური ყოფა და არსებობა. თითქმის გავყიდე ყველაფერი თუ რამე მქონდა. სახალხო დამცველის აპარატში აცხადებენ, რომ პენსიაზე 30 ლარის დამატების მოთხოვნით მათთვის არავის მიუმართავს, თუმცა ზოგადად შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ბავშვების დახმარების არასისტემურობაზე საუბრობენ. საქართველოს სახალხო დამცველმა ჯერ კიდევ 2 წლის წინ გასცა რეკომენდაცია მის თაობაზე, რომ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვთა პენსიის სისტემა მიბმული იყო სამედიცინო სოციალური ექსპერტიზის წესთან, რომელიც თავის მხრივ არის დიაგნოზებზე ორიენტირებული. პარლამენტის ჯანდაცვის კომიტეტში ამბობენ, რომ პენსიის რაოდენობას პენსიის შესახებ კანონი კი არა, ბიუჯეტის კანონი განსაზღვრავს. ჯანდაცვის სამინისტროში კომენტარს არ აკეთებენ. მშობლები უახლოეს მომავალში მინისტრ ზურაბ ჭიაბერაშვილის სახელზე სარჩელის შეტანას გეგმავენ. კონ უყურებთ მე-9-საათზე ნათიალაზაშვილთან ერთად ოზურგეთის გამგეობაში ჩატარებული გასაიდუმლოებული შეხვედრის შემდეგ საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს პროკურატურისაგან გამოძიების დაწყებას ითხოვს. ამის შესახებ ჩვენი სიუჟეტი ტექნიკური ხარვეზე დგავდა და ამიტომ სრულად მას ახლა შემოგთავაზებთ. ოზურგეთის რაიონის გამგებლის მოვალეობის შემსრულებელი ილია ვაშახმაძე ამ განცხადებით მეცხრე არხის ეთერში გასულ ინფარულ აუდიო ჩანაწერს ეხმაურება, რომელშიც ისმის, როგორ აძლევს ვაშახმაძე თანამშრომლებს პარტიულ დავალებებს. გამგებლის მოვალეობის შემსრულებელი აცხადებს, რომ ის მხოლოდ პარტიულ აქტივს ხდებოდა, თუმცა ჩვენ ხელთ არსებული მასალა ადასტურებს, რომ საიდუმლო შეხვედრას მინიმუმ ერთი საჯარო მოხელე მაინც ესწრებოდა. ჩვენ არ ჩამოგდეთ ადამიანების სიას. კარგი, ახლა ვეგეთ. აქ მერია თავში. ეს არის მიმინოლობა. აქ არის პობილი. ალბათური, ეგ ფურცების თქვენი მასუდის ლობობის იქნა. თქვენს მიეწერება თქვენი საკონტაქტო ტელეფონი. თქვენი ზეგდოთ? ხო, თქვენ მიაწერეთ, თქვენ სახელით, თქვენ ტელეფონს. ოპერაცია არის, ამოქცევის სახელი და გვარი. აუდიო ჩანაწერში ნახსენები ლილი როყვა ოზურგეთის გამგეობის ოფიციალურ ვებგვერდზე განთავსებული ინფორმაციის თანახმად გამგეობის ბუღალტრული აღრიცხვა ანგარიშგების განყოფილების მთავარი სპეციალისტია. ეს არის ადმინისტრაციული რესურსის არამიზნობრივად გამოყენების ერთ-ერთი ყველაზე გამოხატული მაგალითი და აქ თქვათ მარტო ადმინისტრაციული რესურსების გამოყენების პარალელურად ძალიან ბევრ პრობლემასთან გვაქვს საქმე. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს საგანგებო განცხადებას ავრცელებს და პროკურატურას აღნიშნული საქმის გამოძიების მოთხოვნით მიმართავს. ორგანიზაციის პოზიციას იზიარებენ მედია ანალიტიკოსები და პუბლიცისტებიც.
მთელი საზოგადოება დაირაზგოს და ფარდაუნდა ახადოს ამ სისტემას, იმიტომ ეს ფარდა ეს ემუქრება, როგორც უოტერგეიტი ემუქრებოდა. უოტერგეიტი ემუქრებოდა ამერიკის საზოგადოებას, ისე ემუქრება ეს უოტერგეიტი საქართველოს საზოგადოებას. ეს არის სქემა, რომელიც დარწმუნებული ვარ მუშაობს არამხოლოდ უოტერგეიტის გამგებლის შემთხვევაში და არამხოლოდ უოტერგეიტის გამგებლობაში, არამედ ბევრ სხვა ადგილას და ამიტომ ჩვენ გვინდა, როცა ვამბობთ, რომ უნდა გამოძებული იქნეს ეს ამბავი, ჩვენ გვინდა, რომ სწორედ ეს სქემა გაიშიფროს. აღნიშნულ საკითხზე არასამთავრობო ორგანიზაციებსა და სოციალურ ქსელში დისკუსია გრძელდება. ინტერნეტში შეიქმნა მოძრაობა, რომელიც მსგავსი ფაქტების გამოაშკარავებას და სათანადო რეაგირებას მოითხოვს. ოზურგეთში მყოფ ჩვენ კორესპონდენტს კი, რომელმაც ფარული აუდიო ჩანაწერი გამოგვიგზავნა, კონფიდენციალური წყაროები უდასტურებენ, რომ ოზურგეთის გამგეობაში მასობრივი დაკითხვები დაიწყეს იმ ადამიანის გამოსავლენად, ვინც მედიას ფარული ჩანაწერი მიაწოდა. დღეს თბილისში საპატრულო პოლიცია მათამდე არასამთავრობო ორგანიზაციის წევრები დააკავა. ისინი 26 მაისს გელათის ტაძართან მეგობრების დაკავებას აპროტესტებდნენ. ამ დროისთვის აქციის მონაწილეები თბილისის საქალაქო სასამართლოში იმყოფებიან, მათ სავარაუდოდ ადმინისტრაციული წესით გაასამართლებენ, რაც 400 ლარიან ჯარიმას ითვალისწინებს. საპროტესტო აქციის მსვლელობისას რამდენიმე არასამთავრობო ორგანიზაციის ათამდე წევრი საპატრულო პოლიცია იმ დროს დააკავა, როდესაც ისინი პარლამენტის წინ ქუჩის გადაკეტვას ცდილობდნენ. აქციის დაწყებამდე პოლიციის რამდენიმე დანაყოფი პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიაზე უკვე იმყოფებოდა. ახალგაზრდების დაკავებამდე აქციის ორგანიზატორებმა განცხადებები გააკეთეს. ისინი 26 მაისს გელათის ტაძართან მეგობრების დაკავებას აპროტესტებდნენ და მათ გათავისუფლებას ითხოვდნენ. 26 მაისს თქვენ კარგად ხედავთ, რომ ხელისუფლებამ კიდევ ერთხელ გამოავლინა თავისი დიქტატურის კლანჭები, როდესაც განსხვავებული აზრის მქონე ადამიანები 10 ახალგაზრდა დააკავა, ასე ვთქვათ, არასამართლებრივი გზით. ჩვენ მოვითხოვთ, ასე ვთქვათ, ჩვენი კუთვნილების დაბრუნებას, რომელიც კიდევ წაგვართვეს მანდ არასამართლებრივად. წაგვართვეს ვიდეო კამერები, რომლის დაბრუნებასაც ვითხოვდით, მაგრამ გვითხრეს, რომ ეს არ ბრუნდებოდა. წაგვართვეს ასევე მობილური ტელეფონებში ჩიპები იყო, მეხსიერების ეგრეთ წოდებული მეხსიერების ჩიპები იყო ამოღებული, რომელიც არ დაგვიბრუნეს. აქციის მონაწილეები დაკავებიდან 2 საათის შემდეგ თბილისის საქალაქო სასამართლოში საპატრულო პოლიციამ გადაიყვანა. პროცესის წინააღმდეგობის მოძრაობის წევრებიც ესწრებოდნენ. 6 ადამიანი უკვე გადმოყვანილია სასამართლოში, ჯერ პროცესები არ დაწყებულა, უბრალოდ ესენი მოსაცდელში ყავთ. სასამართლო რა გადაწყვეტილებას მიიღებს ჩვენ არ ვიცით, მაგრამ როგორც გავცელდა ინფორმაცია, რომ ჩვენ გითხრეს, რომ ეს ადმინისტრაციულ სამართლად აღვივა და ადმინისტრაციული მუხლით გავასამართლებთ. დაკავებულებს სავარაუდოდ ადმინისტრაციული წესით გაასამართლებენ, რაც 400 ლარიან ჯარიმას ითვალისწინებს. ფილდ სიტყვაობა ქვეყნის პირველი პირის მიმართო ნაციონალური არხების მიერ დამონტაჟებული კადრები. საპარლამენტო უმცირესობის წევრს გია ცაგარეიშვილს მიხეილ სააკაშვილის მიმართ უცენზურო ფრაზების გამოყენებაში ადანაშაულებენ. თავად ცაგარეიშვილი გაზეთ ალიასთან საუბრისას ბრალდებას პროვოკაციას უწოდებს და აცხადებს, რომ მას ზურა ბაბაშიძესთან პირადი საუბარი დაუმონტაჟეს. როცა საქმე თანამოაზრეს ეხება, პოლიტიკოსები გინებას და ჩხუბს ადამიანური ემოციებით ხსნიან, როცა ოპონენტს ხულიგნობით. ნაციონალური არხების მიერ ნაჩვენების სიუჟეტების მიხედვით გია ცაგარეიშვილი ქვეყნის პირველ პირს პირად შეურაცხყოფას აყენებს. გია ცაგარეიშვილი გაზეთ ალიასთან საუბრისას აცხადებს, რომ მისი დამონტაჟებული ხმა ჩანაწერს დაადეს და არანაირი უცენზურო საჯარო მოწოდება არ ყოფილა. აქციაზე მის გვერდით ყოფი ზურა ბაბაშიძე კი ამბობს, რომ არც არაფერი დაუნახავს და არც არაფერი გაუგონია. მე არაფერი არ გამიგია და არაფერს ადგილი არ ქონია, ერთი რაცამე შემილია გითხრათ, ის არის, რომ ხშირად ვიხსმენთ ჩვენ სააკაშვილისგან თვითონ ლანძღვა გინებას და ძალიან მკვახე შეფასებებს მის ოპონენტებთან დაკავშირებით. ამას ძალიან ხშირად ხედავთ. საპარლამენტო უმრავლესობა კოლეგას პოლიტიკურ კულტურას უწუნებს და კორექტულობისკენ მოუწოდებს. არსებობს პოლიტიკური მორალი და მიმაჩნია, რომ ლანძღვა გინება, ერთმანეთის შეურაცხყოფა, რაღაცა დამცირება, ეს არის ყველაზე საუკეთესო ხერხი პოლიტიკოსისათვის, რათა თავის პოლიტიკური აზრები გამოაქვეყნოს და გახადოს საჯარო. ქართულ რეალობაში საჯარო პირების პოლიტიკური მორალისგან შორს ყოფი ქმედებები არც ისე იშვიათია. მიშა, შენი გამზრდელი, ფსიქოლოგი რამაზ საყვარელიძე მსგავს აგრესიას ქართული ტემპერამენტით ხსნის და პოლიტიკოსების მთავარ შეცდომაზე საუბრობს. მაშინაც კი, როდესაც არ დგას ჟურნალისტის წინ და ოფიციალურ ინტერვიუს არ იძლევა, უნდა დააკვირდეს თავის სიტყვას და საქციელს. მოსახლეობას არ უყვართ არც ბილსიტყვაობა, არც აგრესიულობა.
მეცხრიარხი მთელი დღის განმავლობაში უშედეგოდ ცდილობდა გიაცა გარეიშულთან დაკავშირებას. ის დღეს არც პარლამენტში გამოჩენილა და არც ჩვენი სატელეფონო ზარისთვის უპასუხია. Უკვე 48 საათია ლარსის საბაჟო პუნქტზე კომპანია ელიტაბურჯის სატვირთო ავტომანქანას არუშვებენ. ტრაილერი ქართული ოცნების გაზეთისთვის განკუთვნილი პოლიგრაფიული ქაღალდით აა დატვირთული. ამ დრომდე ვერ ხერხდება დაკავშირება თურქეთის მოქალაქესთან, რომელიც ავტომანქანას მართავდა. მძღოლთან კავშირი მას შემდეგ შეწყდა, რაც ის კომპანიის თურქ მფლობელს დაუკავშირდა და მასზე ფიზიკური ზეწოლის შესახებ აცნობა. უკვე ორი დღეა ქართული ოცნების პირთ საქართველოს საზღვარზე არუშვებენ. ტრაილერი, რომელიც ამ დრომდე ნეიტრალურ ტერიტორიაზეა დაჩერებული, ქართული ოცნების გაზეთისთვის განკუთვნილი პოლიგრაფიული ქაღალდითაა დატვირთული. ჩაულებრივი ტვირთია, რომელზეც აკრძალვა არსად არ არსებობს გატარებაზე. თუ რამე თქვა ამ ორი დღის განმავლობაში რამე საკანონმდებლო ცვლილება მიიღეს, ისიც უნდა განმარტონ და გვაჩვენონ, ხო რა შეასახა. ამ დრომდე ტვირთის დაკავების მიზეზს ადგილზე არკვევენ ელიტაბურჯის წარმომადგენლები, თუმცა მათ კონკრეტული პასუხი ვერც საზღვარზე მყოფი საპატრულო პოლიციისგან და ვერც შემოსავლების სამსახურისგან ვერ მიიღეს. მას შექმნილია საბაჟო გამშვე პუნქტზე კონკრეტული და მისი, ესე იგი, პუნქტის უფროსი და მისი თანამშრომლები გამისამართებენ ცენტრალურ, ასე ვთქვათ, ადმინისტრაციულ ოფისში, ესე დავარქვათ, შემოსავლების სამსახურში. სატვირთო ავტომანქანა თურქული კომპანიის საკუთრებაა და მას თურქეთის მოქალაქე მართავს. რამდენიმე საათის წინ მძღოლი თურქ მფლობელებს დაუკავშირდა და მასზე ფიზიკური ზეწოლის შესახებ აცნობა, რის შემდეგაც მასთან დაკავშირება ვეღარ ხერხდება. ამერიკა სატრანსპორტო კომპანიის წარმომადგენელმა, რომელიც ურეკავს ამ ტრაილერის მძღოლს თურქს, ის თურქი იყო შემოსული ჩვენს საბაჟო კონტროლის ზონაში და გააბრუნეს, რომ იტყვიან, წიხლის კვრი და ცემატყებით, იარაღის მუქარით. ოქტომბრის შემდეგ ყოველგვარი დასაბუთების გარეშე ქართულ საბაჟოზე თითქმის ყოველთვის ექმნება პრობლემები კომპანია ელიტაბურჯისა და ქართულ ჯგუფის კუთვნილ პირთებს. მედია ქართული ოცნების მაჟორიტარ სავარაუდო კანდიდატურებს არკვევს. კახეთის საინფორმაციო ცენტრის ინფორმაციით, ქართული ოცნებიდან კახეთის რეგიონში არჩევნებში მონაწილეობას ირაკლის სესიაშვილი, ზურაბ ზვიადაური, ირაკლი ღარიბაშვილი და ზაზა ხატიაშვილი მიიღებენ. კოალიცია ჯერჯერობით არც ერთი კანდიდატურის წამოყენებას ოფიციალურად არ ადასტურებს. ჩვენ დავიწყებთ დასახელებას არაუგვიანეს პირველი ივნისისა, პირველ ჯგუფს დავასახელებთ. ქართული ოცნების ლიდერმა მაჟორიტარებზე საუბრისას მხოლოდ დრო დააკონკრეტა. სავარაუდო კანდიდატების შესახებ კი უკვე ქართული მედია საუბრობს. კახეთის საინფორმაციო ცენტრის ინფორმაციით, კახეთში ოცნება შემდეგ კანდიდატურებს განიხილავს: თელავში ირაკლი სესიაშვილი, დედოფლის წყაროში ირაკლი ღარიბაშვილი, სიღნეხში ზაზა ხატიაშვილი, ახმეტაში კი ზურაბ ზვიადაური. არ არის ეს გადაწყვეტილი რა დავჯილებინე ქართულ ოცნებას, ხოლმეთვის დავიგებინე. არა აქ მნიშვნელობა სად იქნება. კანდიდატები შერჩევისას აქ აქცენტი კეთება არა იმაზე, ვინ იქნება კონკრეტულად პიროვნება, არამედ რამდენად წაადგება ის საქმეს, რამდენად მოუტანს ის გამარჯვებას ქართულ კოალიციას და რამდენად ის ღირსეულად გაათქმევს თავს როგორც დეპუტატი ახალ პარლამენტში. გავრცელებული ინფორმაციით უკვე ვეტერანი ფეხბურთელი კახიკალაძე კენჩ სამტრედიაში იყრის. ნაკრების ყოფილი კაპიტანი ამბობს, რომ მისი შესაძლო მაჟორიტარობის შესახებ არსებული ხმები ჯერჯერობით მხოლოდ ჭორია. დღევანდელი სიტუაციიდან გამომდინარე, მიჭირს აიმე კონკრეტულ პასუხის გაცემა. ნახოთ, მომავალში ალბათ ყველაფერი ყველასთვის ცნობილი იქნება და ცნობილი გახდება, რომ კიდევ ერთხელ მიმეორებ, არანაირი პრეტენზია არ მაქვს აიმე თანამდებობის არ მაქვს მეუდგავარი სადაც გას ქართველი ხალხი. კოალიცია ნებისმიერი კანდიდატის დასახელებისგან თავს იკავებს, თუმცა მაია ფანჯიკიძის ინფორმაციით, კანდიდატების განხილვა მხოლოდ რამდენიმე რთულ რეგიონშია დარჩენილი. მინდა გითხრათ, რომ საბოლოო გადაწყვეტილება მიღებული არ არის. ძალიან ბევრ კანდიდატზე მიმდინარეობს მსჯელობა. გავრცელებულ ინფორმაციაზე კომენტარს არაკეთებენ ფონდი ქართულ პრეზიდენტი ირაკლი ღარიბაშვილი და ადვოკატთა ასოციაციის თავმჯდომარე ზაზა ხატიაშვილი. კოალიცია კანდიდატების ნაწილს ივნისის დასაწყისში დაასახელებს. შემდეგი თვის განმავლობაში კი საპარლამენტო არჩევნებში მონაწილე ყველა კანდიდატის ვინაობა გახდება ცნობილი. ქართველი კინემატოგრაფისტები ძველი კინოსტუდიის ეკონომიკის სამინისტროსთვის გადაცემას აპროტესტებენ. ქეთითოლიძის განცხადებით ისინი მოითხოვენ ძველი კინოსტუდია ქართული კინოს განვითარების ფონდის მართველობაში დარჩეს. დოლიძის განცხადებით კინოსტუდიის მენეჯერი არჩილ მენაღარიშვილი მინისტრ რურუას ბრძანებას ასრულებს. ქართული კინოს განვითარების ფონდი დღეს ნანა ჯორჯაძემ, ოთარ ლითანიშვილმა და კოტე ჩლაიძემ პროტესტის ნიშნად დატოვეს. ბატონ რურუას აინტერესებს მხოლოდ კინოცენტრი, ამიტომ მისცა 4 მილიონი. კინოცენტრი ცდილობს რაღაც გააკეთოს, მაგრამ იქაც მხოლოდ რურუას ხალხია. მეტი იქ არავინ არ არის. დღეს იყო ფონდის შეკრება, ერთხელ კიდევ, და როდესაც აი ეს მანქურთული გადაწყვეტილება შეიტყვეს, ფონდი დატოვა ნანა ჯორჯაძემ, როგორც ვიცი კოტეჩლაიძემ და დატოვა ოთარ ლითანიშვილმა.
სახელმწიფო რჩეული კომპანიები, რომლებიც მუდმივად იგებენ ტენდერებს, სახელმწიფო შესყიდვების სააგენტოს თეთრი და შავი სიები აქვს. თბილისში აღმაშენებლის გამზირი, ბორჯომის პარკი, სააკაშვილის სახლი ყვარელში, რაბათის ციხე ახალციხეში. ამ ყველა პროექტს სამშენებლო კომპანია არტესი კონკურენტის გარეშე იგებს. მისი ერთ-ერთი მესაკუთრე ერთდროულად რამდენიმე კომპანიას ფლობს, რომლებიც ასევე სახელმწიფო დაკვეთებზე მუშაობენ. მათ შორის ის თანაბარწილებს ოლიმპიური კომიტეტის თავმჯდომარე გია ნაცრუშვილთან იყოფს. Თეთრსიაში მოხვედრილმა სამშენებლო კომპანია არტეს მაყვარლის რაიონში მიხეილ სააკაშვილის სახლი ააშენა. ამავდროულად კომპანიამ აღმაშენებლის გამზირის რაბათის ციხისა და ბორჯომის პარკის სარეაბილიტაციო სამუშაოები განახორციელა. ძირითადი კრიტერიუმი არის, უნდა იყოს კვალიფიცირებული მიმწოდებელი, არ უნდა იყოს შავსიაში და ჩამოწერილია ყველა ის პირობა, რაც განაპირობებს შემდგომში თეთრსიაში მოხვედრას. ამის შესახებ ალბათ ვიცით ნებისმიერ კომპანიას საქართველოში, რომელიც არის სახელმწიფო შესყიდვების მასალა, შეუძლია მიმართოს და სახელმწიფო შესყიდვების სააგენტო განიხილავს. საჯარო რეესტრის ამონაწერის მიხედვით ირკვება, რომ კომპანია არტესის მფლობელი ზაზა კაპანაძე და ამირან ჟღენტი არიან. ზაზა კაპანაძე ოლიმპიური კომიტეტის თავმჯდომარე გია ნაცრუშვილთან ერთად სამშენებლო კომპანია ნიუ ლაიფის მესაკუთრეც არის. გაზეთ ბათუმელებში ამზადდებოდა სტატია ბათუმის სამშობლო სახლისა და ბავშვთა საავადმყოფოს გაყიდვასთან დაკავშირებით და აღმოჩნდა, რომ კომპანია ნიუ ლაიფმა იყიდა ეს შენობები. ზაზა კაპანაძისა და გია ნაცრუშვილის სახელთან კიდევ ერთი კომპანია GM's ჯგუფია დაკავშირებული. ნაცრუშვილი ხელისუფლებასთან ყოველგვარ კავშირს უარყოფს. კომპანიამ გაზეთ ბათუმელების ინფორმაციით 10 მილიონ ლარა დიაშვილის კლინიკა იყიდა. არასამთავრობო ორგანიზაციის ჯამრთელი სამყაროს თავმჯდომარე შენობების მინიმალურ ფასატყიდვას ნაციონალური მოძრაობის საარჩევნო კამპანიის დაფინანსებას უკავშირებს. ინტერესის თავარი არის, რაც შეიძლება მოგება ნახოს, მაგრამ მოგება ხო გამიგეთ აი ამ კუთხე და ამ შემთხვევაში საუტყვოს გაყიდვით კი არ არის მოგება. მოგება არის უცხო მიმართულებით. კიდე ზიაფათ ბიუჯეტში ნაკლები ხარ შემოდის, მაგრამ სამაგიეროდ მეორე გზით, ასე ვქო შემოწერულობები თუ რაღაცა შემოვა ფული ნაციონალების ჯიბეში. აღსანიშნავია ის ფაქტიც, რომ კომპანია არტეს მარჯანიშვილის ქუჩის რეაბილიტაციისთვის ტენდერში მონაწილეობა არ მიუღია. მათ ხელშეკრულება პირდაპირ თბილისის განვითარების ფონდთან გააფორმეს. ქალაქი ლაზიკა კოლხეთის ეროვნული პარკის ტერიტორიაზე გაშენდება იმის გამო, რომ ტერიტორია საერთაშორისო კონვენცია იცავს ახალმა პროექტმა საკონსტიტუციო ცვლილებები, მოითხოვა ცვლილებები ლაზიკის უფლებამოსილებისა და სტატუსის განსაზღვრას ეხება. ამასთან დაკავშირებით სტრატეგიული განვითარების სააგენტომ საზოგადოებაში უკვე საჯარო განხილვები დაიწყო. ეს გამზადებული ქალაქი ფოტის განვითარების გეგმა არ გაგაჩნია და ბოღმა არის იმის გამო რომ ესტია შეავაშენ. მე გეუბნები ბათუმელი ვარ და არ გაკეთებულა ბათუმში ის რაც უნდა გაკეთებული. ეკოლოგიური სამართლის ცენტრის ექსპერტები საკონსტიტუციო ცვლილებებს არ ეთანხმებიან. მათ იმტკიცებით ხელისუფლება ცდილობს კოლხეთის ეროვნული პარკის საზღვრების შემცირების გზით გვერდი აუაროს რამსარის საერთაშორისო კონვენციას. ეს არის აბსურდული გადაწყვეტილება ხელისუფლების. ამასთან რამსარის კონვენცია ერღვება საერთაშორისო კონვენცია, რომელიც ისავ ჭარტენიან ტერიტორიებს. ეკოლოგების განმარტებით ქალაქის შექმნის ინიციირებისას უზრუნველყოფილი უნდა ყოფილიყო წყლის, ფლორის, ფაუნისა და კლიმატის შენარჩუნება, რაც ამ დრომდე არ გაკეთებულა. ჭაობებს აქვს თავისი ფუნქცია, გარდა იმისა, რომ ის არის ბიომრავალფეროვნების უნიკალური კუთხე და სწორედ ასე იცნობს მსოფლიო კოლხეთის დაცულ ტერიტორიებს, კოლხეთის ჭაობებს პრაქტიკული მნიშვნელობა აქვს იმისთვის, რომ საქართველოს დასავლეთ ზონაში მცხოვრებმა მოსახლეობამ თავი პრაქტიკულად იქცნოს დაცული. ხელისუფლების გარემოსდამცველთა შეშფოთება უსაფუძვლოდ მიაჩნია. საჯარო განხილვაზე ბათუმში ჩასული პავლე კუბლაშვილი აცხადებს, რომ ლაზიკა დასავლეთ საქართველოს ერთ-ერთი ძლიერი ეკონომიკური ცენტრი იქნება. დარწმუნებული ვარ, რომ ლაზიკა იქნება ის ქალაქი, რომელიც ახალ შესაძლებლობებს მისცემს საზოგადოებასაც და ჩვენ სახელმწიფოსაც. ეს არის მომავლის ქალაქი, რომელსაც ალტერნატივა არ აქვს, რაც არ უნდა ბევრი სკეპტიკოსი ხავდეს ამას ოპოზიციური პარტიებისა. ოპონენტები ხელისუფლების ვირტუალურის ნაცვლად უკვე არსებულ ქალაქებზე ზრუნვას ურჩევენ. ეს არის ანცინა საარჩევნო ზღაპარი, რომლის მიზანი არის ის, რომ შექმნა საზოგადოებაში ყალბი, აზრი, ილუზია, რომ თითქოს სახელმწიფო სხვას არ არის ეს დაცემული და განადგურებული, არამედ რაღაცა გრანდიოზულ, გიგანტურ მასშტაბების პროექტებზე სკიფიქრობს. ეს არის აფიორა თავისთავად და აფიორა იისახავს მიზნად, რომ რაღაცა ფულები მოიზიდონ საკუთარი ინტერესებიდან გამომდინარე. როდის დაამტკიცებს მართველი გუნდი ლაზიკის შესახებ კანონში შესატანცვლილებებს, უცნობია. ტერიტორიაზე ქალაქის გაშენება იუსტიციის სახლის მშენებლობით უკვე დაიწყო.
სოფლიოში მიმდინარე დღის მთავარი მოვლენები იტალიაში მიწისძვრის შედეგად დაღუპულთა რიცხვი 15-მდე გაიზარდა დაშავებული ასობით ადამიანი ნანგრევებიდან დაშავებულების გამოყვანას მაშველები ამ დრომდე ცდილობენ მიწისძვრა დღეს დილით ქვეყნის ჩრდილოეთით ემილია რომანიას ადმინისტრაციულ ოლქში მოხდა მიწისქვეშა ბიძგების სიმძლავრემ 5.8 ბალი შეადგინა ასე გამოიყურება იტალიის ჩრდილოეთ ნაწილი მიწისძვრის შემდეგ. თითქმის 6 ბალიან მიწისქვეშა ბიძგებს ყველაზე დიდი ნგრევა ქალაქ მედონაში მოყვა. საცხოვრებელ სახლებთან ერთად დაინგრა ისტორიული შენობებიც. მიწისძვრა დილის 9 საათზე მოხდა. ეპიცენტრი ბოლონიის ჩრდილოეთით 40 კილომეტრის მოშორებით 9.5 კილომეტრის სიღრმეზე დაფიქსირდა. დღის განმავლობაში ბიძგები რამდენჯერმე განმეორდა. მოსახლეობა პანიკა მოიცვა. წვერს ვიპარსავდი, როდესაც ძლიერი ყევა ვიგრძენი. მაშინვე გარეთ გავარდი. სახლში შესვლა ჯერ კიდევ ვერ უბედავ. არც კი ვიცი რა მდგომარეობაა შიგნით. ბიძგები იგრძნობოდა ფლორენციასა და მილანშიც. მიწისძვრა დაფიქსირდა ავსტრიის საზღვართანაც. ადგილობრივი ხელისუფლება სტიქიით მიყენებულ ზარალს ითვლის. პრემიერ-მინისტრმა დაზარალებულებს დახმარება აღუთქვა. Voglio assicurare სურს დაგარწმუნოთ რომ იტალიის ხელისუფლება უმოკლეს ვადაში ყველა ღონეს მიმართავს იმისთვის რომ სტიქიის რეგიონი ჩვეულცხოვრებას დაუბრუნდეს. სტიქიის ზონაში დროებით შეჩერებულია სარკინიგზო მიმოსვლა. ავტომწარმოებელმა ფერარი მუსაფრთხოების მიზნით რეგიონში ქარხნების მუშაობა შეაჩერა. მიწისძვრა ემილია რომანიას რეგიონში ბოლო 10 დღის განმავლობაში უკვე მეორედ მოხდა. 20 მაისს 6 ბალიანი სიმძლავრის მიწისქვეშა ბიძგებს 7 ადამიანი შეეწირა. უსახლკაროდ დარჩენილთა რაოდენობა 6-დან 14-ამდე გაიზარდა. ტერორისტების სამიზნე ავღანეთში კვლავ სკოლა აღმოჩნდა რადიკალთა ჯგუფმა ტახარის გოგონათა სასწავლებელში ტოქსიკური ნივთიერება გავრცელა რის შედეგადაც 156 მოზარდი მოიწამლა ტახარის პროვინციაში ბოლო თვეებში სკოლის მოსწავლეებზე თავდასხმის მესამე შემთხვევაა თალიბები ავღანეთში ქალთა განათლებას ეწინააღმდეგებიან კლასში შესვლისას მძაფრისუნი ვიგრძენი და გულისრევა დამეწყო დავეცი და გონება დავკარგე შემდეგ რა მოხდა აღარ მახსოვს სისხლის ანალიზი ქაბულის ლაბორატორიაში გავაგზავნეთ. პასუხიდან ირკვევა, რომ შემთხვევა ზუსტად ემთხვევა აქამდე მომხდარ ინციდენტებს. მოწამვლის შემდეგ სკოლაში პანიკაა. კასპერის ლაბორატორია ინტერნეტ მომხმარებელს აფრთხილებს. მოსკოვში მდებარე ცენტრმა ახალი ვირუსი აღმოაჩინა, რომელსაც ნებისმიერ ადგილას არსებულ პერსონალურ კომპიუტერში შეღწევა, ფაილების გადაწერა და საუბრის ჩაწერა შეუძლია. ორწლიანი კვლევის შემდეგ კასპერსკის ლაბორატორიამ ახალი ვირუსი ალი აღმოაჩინა, რომელიც 5 წლისი შპიონაჟის მიზნით შეიქმნა. ვირუსი სავარაუდოდ ირანსა და ისრაელს შორის კიბერ დაპირისპირების ერთ-ერთი კომპონენტია. ვირუსის კოდების ანალიზისთვის დიდი დრო დაგჭირდა. თავიდან ვერც კი მივხვდით რა აღმოვაჩინეთ. ჩვენ ვეძებდით საიდუმლო ვირუსის სახეობებს, რომელსაც შეუძლია კომპიუტერული სისტემების წაშლა. რამდენიმე კვირა დაგჭირდა გასაშიფრად. ეს საკმაოდ დიდი ზომის კოდია. სრული ანალიზისთვის ერთი წელი დაგჭირდება. საიდუმლო ინფორმაციის მისაღებად ახალ ვირუს კომპიუტერის მონაცემთა შეგროვება, სისტემების კონფიგურაცია, შორი დისტანციიდან კომპიუტერის ჩართვა, ეკრანის გამოსახულების შენახვა, შეტყობინების საკითხვა და კომპიუტერთან მყოფი ადამიანების საუბრის ჩაწერა შეუძლია. ექსპერტების განცხადებით ვირუსი მოხმარებლისთვის შეუმჩნეველია. ეს არის კიბერ შეიარაღების ერთ-ერთი ყველაზე იშვიათი ნიმუში. ეს ფაქტი ახდენს ილუსტრაციას, რომ კიბერსაომარი ოპერაციები საიდუმლოდ მიმდინარეობს. არავინ იცის თუ რა ხდება და რა მიზანს ისახავს ეს ომი. ვირუსის დასამარცხებლად დიდი დრო დაგჭირდება. ის კომპიუტერში ამ დრომდე არცერთ მომხმარებელს არ აღმოუჩენია. 2000 წელს აღმოჩენილი ვირუსის თაქსნეთის გავრცელებაში ირანმა შეერთებული შტატები და ისრაელი დაადანაშაულა. 2 წლის წინ თაქსნეთმა თეირანის ბირთვული პროგრამა სერიოზულად დააზიანა. ევრო 2012 უჩვეულო წინასწარმეტყველი ყავს საფეხბურთო მატჩების შედეგების პროგნოზ ხარკოველი კვერნა გააკეთებს. საფეხბურთო მუნდიალის დროს შედეგების გამოსასნობად სხვადასხვა ცხოველს იყენებენ. 2010 წლის მსოფლიო ჩემპიონატის დროს თამაშების პროგნოზ რვაფეხა პაული აკეთებდა, რომელმაც ყველა შედეგი გამოიცნო. Польша предсказателем является Полуратис Инасарбетқолис пилуа Московის მაიმუნი კიევის ტახი ჩვენ კი ყველაზე საყვარელი არსება კვერნა ყავს რომელსაც პროგნოზის გასაკეთებლად ზუსტად 15 წუთი სჭირდება
ყურანის რიგით მესამე გამოცემა დღის სინათლეს ერთ თვეში იხილავს. საქართველოში ყურანის პირველი თარგმანი წერაკითხვის გამავრცელებელმა საზოგადოებამ ილია ჭავჭავაძის თაოსნობით განახორციელა, თუმცა 1906 წლის ვერსია ფრანგულიდან იყო თარგმნილი. 2006 წლიდან ქართულ ენაზე ორიგინალიდან ნათარგმნი აკადემიური ტექსტიც არსებობს, თუმცა წელს პირველად ის აჭერელმა მუსლიმმა თარგმნა. მუსლიმანთა წმინდა წიგნის ყურანის ახალი თარგმანი უკვე სტამბაშია და სულ მალე გამოიცემა. წიგნის გამოცემა საქართველო-თურქეთის მეგობრობის ასოციაცია აფინანსებს. თარგმანის ავტორი ტექსტზე წელიწადი და სამი თვე მუშაობდა. რეზო მიქელაძე, სტამბულის მარმარას უნივერსიტეტი, მეცნიერებისა და ხელოვნების აკადემია, თურქეთში და ეგვიპტეში არაბული ენის კურსი აქვს დამთავრებული. პირველ ეტაპზე გამოვა 5000 წადე და არის სტამბულში ჰაირათის გამოცემაში. დაახლოებით ერთი წლის განმავლობაში შეუძლია ქართულ კითხვას რომ ეხილოს ყურანის შესუდებული არაბულიდან ქართულზე მუსლიმის მიერ. ავტორის განმარტებით ახალი გამოცემის ერთ-ერთი ღირსება ისაა, რომ მას ისლამურ სამყაროში ცნობილი 30 სუნიტი მუსლიმანის განმარტებები ახლავს თან, რომლებიც სუნიტური მიმდინარეობის ისლამში კანონიკურად ითვლება. გამოცემას დადებითად ხვდება აჭარის მუსლიმანი მოსახლეობა. კიდევ ერთხელ გავდივართ თეოლოგიურ რედაქტირებას, რომელიც არსებული სიტყვები, არსებული ცნობები კიდევ ერთხელ გადაუხედოთ და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ ასჯერ გავზომოთ და ერთხელ გავჭრათ. ჩვენც ჩავთვალეთ, რომ ყურანი ქონოდა ჩვენ მრევლს, ჩვენ წინამძღვრებს მეჩეთებში და ექადაგათ, რა თქმა უნდა, ქართულ მშობლიურ ენაზე. ქართულ ენაზე ყურანი პირველად 1906 წელს გამოიცა. ის ფრანგულიდან ცნობილმა პუბლიცისტმა პეტრე მირიანაშვილმა თარგმნა, რაც ილია ჭავჭავაძის ინიციატივით მომხდარა. საბჭოთა პერიოდში ტაბუდადებულ რელიგიურ გამოცემაზე მთარგმნელის სახელიც არ არის მითითებული. ეს იყო ძალიან დიდი მოვლენა, უნდათ ქართულ მაშინდელ საზოგადო მოღვაწეებს, მათ შორის ილია ჭავჭავაძის თელ წერაკითხვის გამოცემის საზოგადოებას, რომ ყურანი დაბეჭდილიყო ქართულად, რომ მაჰმადიანი ქართველები, რომლებიც იყვნენ აჭარაში, ეკითხათ ქართულად ყურანი. რიგით მეორე, თუმცა პირველი თარგმანი არაბულიდან გიორგი ლობჟანიძეს ეკუთვნის. იგი 2006 წელს კავკასიურმა სახლმა გამოსცა. თარგმნელი არაბული ენისა და ლიტერატურის სპეციალისტია. ის ტექსტზე 12 წლის განმავლობაში მუშაობდა. ყურანის ახალი გამოცემა თავდაპირველად 5000-იანი ტირაჟით დაიბეჭდება. ხარჯს 40000 ლარს მთლიანად საქართველო-თურქეთის მეგობრობის ასოციაცია დაფარავს. წიგნი უფასოდ გავრცელდება. ოფიციალური სტატისტიკით საქართველოში მუსლიმანთა რაოდენობა დაახლოებით 11%-ია. საუკეთესო ფოტოგრაფიული ნამუშევრები მთელი მსოფლიოდან თბილისის რიგით მესამე ფოტოფესტივალზე წელს 500-მდე ხელოვანის ფოტოს გამოფენენ. ფესტივალი, რომელიც 7 გამოფენას აერთიანებს, დღეს ეროვნულ გალერეაში გაიხსნა და 5 ივნისამდე გაგრძელდება. მსოფლიოს ასობით ფოტოხელოვანის ფოტოკამერით დანახული სამყარო ქართველ დამთვალიერებელს უკვე მესამე დელის. ფოტოფესტივალი დღეს ეროვნულ გალერეაში ქართველი და უცხოელი ფოტოგრაფების ნამუშევრებით გაიხსნა. მე ძირითადად მნიშვნელობა მიმაჩნია, რომ ქართული ფოტოგრაფიის ინტეგრირება ხდება ამ ფესტივალი და ამ ფესტივალის გავლით მსოფლიო ფოტოგრაფიის სამყაროში. წლევანდელი ფესტივალის პროგრამა 7 გამოფენას აერთიანებს და თანამედროვე ფოტოგრაფიის ყველა თემას მოიცავს. მათ შორისაა ამერიკელი ფოტოგრაფის სტენლი გრინის ჩეჩნეთის ომის სერია, რომელიც კავკასიელი დამთვალიერებლისთვის პირველად 31 მაისს გაიხსნება. ეს არის ფოტოგრაფი, რომელსაც ყველაზე საინტერესოდ და ყველაზე მძაფრად გადაიღო ჩეჩნეთის ომი. ფესტივალს არ აქვს ერთი თემატიკა, თუმცა რა თქმა უნდა არის ესეთი ძირითადი ხაზები, რა თქმა უნდა არის განსაზღვრული. ჩვენთვის აი ესეთი ძირითადი ხაზი იყო ერთ-ერთი მაგალითად შავი ზღვის ფერები. შავი ზღვის ფერების სერიაში გამოფინა ნამუშევრები ფრანგმა ფოტოხელოვანმა. It's my first exhibition in Georgia. პირველად ვიღებ საქართველოს ფოტოფესტივალში მონაწილეობას და ძალიან ვღელავ. ეს ფოტოები თბილისის ფოტოფესტივალისთვის გადავიღე ბათუმში. ძალიან მიყვარს ფოტოგრაფია, ძირითადად პოლაროიდით ვმუშაობ. პროფესიით ჟურნალისტმა ფოტოგრაფიას ხელი სერიოზულად 10 წლის წინ მიჰყო. მისი შემოქმედება ფერთა მრავალფეროვნებით გამოირჩევა. ამბობს, რომ ამით გარკვეული რომანტიზმი შეაქვს თავის ფოტოებში. ქართველი ფოტოგრაფის ნათელა გრიგალაშვილის სოფლის თემატიკაზე შექმნილი ნამუშევრები კი დამთვალიერებლისთვის ხვალ გაიხსნება. ეს არის ჩემი პირველი ფერადი ფოტოსერია, ქვია დედაენა. ეს არის დოკუმენტური ფოტოსერია, ძირითადად თემა არის სოფელი. ძალიან საინტერესო პროგრამები და ძალიან შერეულია და შესაბამისად გამოდის, რომ გვაქვს ისეთი ევროპული ნაწილი, რომელიც არის ფრანგული ფესტივალის მიერ მოწოდებული და გვაქვს მეორე ნაწილი, რომელსაც უკვე ჩვენ თვითონ ვქნით, ვეძებთ ავტორებს. ფესტივალი, რომელიც ევროპის კვირეულის ფარგლებში იმართება, ფოტომოყვარულებს ერთი კვირის განმავლობაში განსხვავებულ სივრცეში ელის. კვირის კულმინაცია ფოტოგრაფიის ღამე იქნება, რომელიც აბანოთუბანში 2 ივნისს გამართება. და ბოლოს გოგი ახალკაცი თავისი მატრიცით ის თავად ისაუბრებს თავისი სტუმრებისა და მთავარი თემების შესახებ. გოგი, საღამშვიდობო. საღამშვიდობო, ნათია. დავიწყებთ, რა თქმა უნდა, იმ სკანდალით, რომელიც უკვე მეორე დღეა გამოცდების ეროვნულ ცენტრში მიმდინარეობს.
მაყურებელმა უკვე იცის, რომ აი ამ ვინოშვილის თანამდებობიდან გადაყენებას მოყვა პროტესტი ცენტრის თანამშრომლების მხრიდან და ბოლო ინფორმაციით 65 ადამიანმა კოლექტიურად დაწერა განცხადება სამსახურიდან წასვლაზე. ცენტრის ყოფილი უკვე თანამშრომლები იქნებიან ჩვენი სტუმრები. გადაცემის მეორე ნაწილში ვისაუბრებთ აქციაზე, რომელიც დღეს თბილისში რუსთაველზე გაიმართა და ახლობით 10 ადამიანია დაპატიმრებული. ესენი პროტესტებდნენ მათი მეგობრების დაპატიმრებას 26 მაისს ქუთაისში, თუმცა თვითონ აღმოჩნდნენ გისოსებს მიღმა, თუ შეიძლება ასე ითქვას. და გადაცემის მესამე ნაწილში რატი ამაღლობელი პოეტი ჩვენ ვისაუბრებთ შედარებით თუ შეიძლება ითქვას თეორიულ საკითხზე, როგორიც არის უსაფრთხოებისა და თავისუფლების ურთიერთმიმართება. როგორც ცნობილია, ბოლო ხანებში საქართველოს ხელისუფლება სულ უფრო ხშირად აცხადებს, რომ საქართველო ერთ-ერთი ყველაზე უსაფრთხო ქვეყანაა მთელს მსოფლიოში და ევროპაში თავისთავად ცხადია, რამდენად თავისუფალია საქართველოს დაცული მოქალაქეები. ამ თემაზე ვისაუბრებთ რატი ამაღლობელთან. მადლობა და წარმატებები. ახალკაცის მატრიცა ახალი ომების დასრულებისთანავე გავა ეთერში. თქვენ უყურებდით მე 9:09 საათზე ნათი ალაზაშვილთან ერთად. მე ხვალამდე გემჩდობით. ნახვამდის.